Georgia and India would have been direct neighbors, and we would have been very close to each other. We are still very close to each other from civilizational perspective, and we have a great similarity even in our history. History of resilience, history of persecution, history to be able to stand up against atrocities, and that's what both countries represent. Ქალაქ დელიში გავმართეთ სოლო კონცერტი ჩვენ ინდოელ მეგობრებთან ერთად. კონცერტმა ჩაიარა არაჩვეულებრივი ვარტ, უზომოდ კმაყოფილები ვართ, როგორც ქორეოგრაფები, ასევე მოცეკვავეები. Ფიქრობ, რომ აუდიტორიაც კმაყოფილი დავტოვეთ. Არ შემიძლია ამ ტურნესთვის. Ძალიან დიდი მადლობა, რომ არ მოვუხადო ბატონ დარისპანს. Არაჩვეულებრივი მასპინძლობა გაგვიწია მან. Და აი აღფრთოვანებულები ვართ. Ვერ ვმალავთ ემოციებს. Თითოეული ჩვენი მოცეკვავე პირველად იმყოფებოდა ინდოეთში. ჩვენთვის ეს იყო სიახლე და ვერ ვმალავთ ემოციებს ცხოვრების ბოლომდე გაგყვება ეს დღეები, ეს წუთები და მადლობა ამისათვის ამ ქვეყანას, რომ ესეთი მასპინძლობა გაგვიწიეს. Really, it's a very great experience. The entire dance performance and the entire group performance was marvelous. It was full with energy, and there was true interaction between the Indian and Georgian culture. The type of performance which was performed by the Georgian students here in Maharaja Agrasen College Auditorium, it was wonderful, marvelous. There is no word to explain that how beautiful it was. The entire mob, the entire masses were mesmerized after seeing the performance of the Georgian voice, despite the fact that it's a humid day in Delhi, and the temperature of Delhi and the humidity in Delhi is very high. But type of performance they performed, it was marvelous. It was at par with any other performance in international scenario. საოცრად გაოცებული ვარ, რაც ძალიან გავს სტუმართ მასპინძლობა საქართველოსი და ინდოეთის. ყველა თავაზიანი, ყველა თბილი, საოცარი დახვედრა, ყველა გულისფელი სიყვარულით გვეგებებოდა. რაც შეეხება გაცვლით პროგრამას, წარმოადგინა ინდოეთმა ინდური ცეკვები, საქართველო მორგანყოფილებიანი პროგრამა და იყო საოცარი შევისწავლეთ ერთმანეთის ცეკვები, რამაც ძალიან აღაფრთოვანა მაყურებელი. ძალიან გახარებული ვარ დღეს ჩავატარე ინდური ქართული კულტურის მეექვსე ტური, რომელი ჩვენი არასამთავრობო კულტურული მრავალფეროვნება მშვიდობიანი მომავლი დაიწყო 2020-ში. ძელჭანში ერთ გეგმავდი, მაგრამ გადავწყვიტე, რომ 2024-ში ხუთი ღონისძიება უნდა გავაკეთო, მაგრამ ეს იყო 2024-ში მესამე და იმედი მაქვს, რომ სანამ ეს წელი დაამთავრდება, ერთ კიდე მოვასრებს.